მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ლუკა სტეფნაძე ვარ. ბოლო დღეებში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა საგრძნობლად იმატა ვირუსის სტიქიურად გავრცელების ერთ-ერთ მიზეზად COVID-19-ის ახალი შტამი ომიკრონის სახელდება. საქართველოში კი მწვანე პასპორტის გაუქმების და ვაქცინაციის დაბალი მაჩვენებლის ფონზე ექიმები და ეპიდემიოლოგები შიშობენ, რომ ომიკრონი შესაძლოა საქართველოსთვის არ აღმოჩნდეს სუბურთხად გადასატანი ვირუსი. გადაცემაში სტუმართან თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორთან, იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელთან, ივანე ჩხაიძესთან ერთად ვსაუბრობთ ომიკრონის მიმდინარეობაზე, სამედიცინო სექტორის მზაობაზე, თუ როგორ გაუძლოს საკანგაშო რიცხვებს და კვლავ იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია დავიცვათ თავი ვირუსისგან. მოგესალმები ბატონო ივანე, მადლობა გიხდით გადაცემაში ჩართვისათვის. ბატონო ივანე, გასული დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 15315-ს აღწევს უკვე. უნდა ვისაუბროთ, რომ ეს რიცხვი შეიძლება იყოს სამჯერ მეტი. თუ შეიძლება გვითხრათ, აი რას თან გვაქვს საქმე და რატომ ვრცელდება ვირუსი ასე სწრაფად, რადგან ბოლო ერთი თვის განმავლობაში საკმაოდ მაღალი ციფრები სახელდება? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს გარკვეული წინასწარი შეფასება, რა შეიძლება იყოს ინფიცირების მაქსიმალური მაჩვენებელი ომიკრონის შემთხვევაში. ის რაც საქართველოში ხდება მეექვსე ტალღის დროს, ზუსტად ანალოგიური სცენარია მსოფლიოს პრაქტიკულად ყველა კონტინენტზე, ყველა ქვეყანაში, და ეს არის სწორედ ომიკრონისათვის დამახასიათებელი თავისებურება. ძალიან მომატებულია ინფიცირებულთა რაოდენობა და ეს მატება არის მართლა წარმოუდგენლად დიდი. ომიკრონამდე არც ერთი მუტაცია არ იყო გამორჩეული გავრცელების ესეთი სისწრაფით. ყველა მათგანი იყო, რა თქმა უნდა, უფრო მეტად გავრცელებადი, ვიდრე ორიგინალური ჩინური ვარიანტი, მაგრამ ომიკრონმა ყველა საზღვარი მოხსნა და ამ მხრივ ალბათ მას ანალოგი არ ყავს და დიდი ალბათობით ეს იქნება მსოფლიოში ვირუსების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, არ ვლაპარაკობთ კორონავირუსის მუტაციაზე, ვსაუბრობთ ვარიანტი, რომელიც დღეისათვის წინასწარი მონაცემები დგას უკვე მეორე ადგილზე გავრცელების სისწრაფის მიხედვით წითელასთან შედარებით. დღემდე განიხილებოდა, რომ წითელა იყო ყველაზე სწრაფად გავრცელებადი ვირუსი, ერთი ადამიანი წითელა დაინფიცირებული, მის გარშემო საშუალო 15 ადამიანს აინფიცირებდა, გრიპის დროს ეს მარჩვენებელი იყო 1.3, კორონავირუსის ორიგინალური ჩინური ვარიანტის დროს ეს მაჩვენებელი იყო 2.5, დელტას დროს ეს მაჩვენებელი გახდა 6 და ეხლა მოსაზრება, რომ შესაძლებელია ეს 10-ის ფარგლებშიც იყოს. ანუ ერთი დაავადებული ომიკრონით მის გარშემო აინფიცირებს სავარაუდოდ 10 ადამიანს. სწორედ ეს არის პასუხი კითხვაზე, რატომ ამდენი შემთხვევა, რატომ მოიმატა ეს შემთხვევების რაოდენობა. ზოგიერთი ქვეყანა ფიქსირებს ადრე არსებულ მაქსიმუმთან შედარებით 10-ჯერ გაზრდილ რაოდენობას. უფრო გასაგები რო გავხადო, რას ნიშნავს ჩვენ ადრე არსებული მაქსიმუმი, ომიკრონამდე ადრე არსებული მაქსიმუმი მქონდა 6200 შემთხვევა აგვისტოში, გამოწვეული დელტათი კორონავირუსის პანდემიის მეოთხე ტალღის დროს, ეს იყო მაშინ წარმოუდგენლად დიდი მაჩვენებელი 6200. 10-ჯერ გაზრდილი ნიშნავს იმას, რომ საქართველოში შესაძლებელი ომიკრონის ფონზე მეექვსე ტალღის დროს ქონოდა 60000 ინფიცირებული ადამიანი. შესაძლებელი იყო, ესეთია დანია, ესეთია ავსტრალია, ქვეყნები, რომლებმაც ესეთი კატასტროფული ზრდა დააფიქსირეს. ჩვენი წინასწარი პროგნოზი დეკემბრის ბოლოს, როდესაც უკვე გამოჩნდა ომიკრონი და 20 დეკემბერს დაფიქსირდა ომიკრონის პირველი შემთხვევა, იყო, რომ ევროპის ბევრი ქვეყნის მსგავსად შესაძლებელია 3-დან 5-მდე გაზრდილიყო, 3-ჯერ ან 5-ჯერ გაზრდილიყო მაქსიმალური მაჩვენებელი, რაც შეადგენდა საქართველოს რეალობაში 18-დან 30000-მდე შემთხვევას მაქსიმალური რაოდენობის მიხედვით. დღეს ჩვენ დაფიქსირებული გვაქვს ქვეყანაში 2 თებერვალს 26300 ინფიცირებული, რაც ნიშნავს, რომ 6000-დან შედარებით 4-ჯერ უფრო მეტად გაიზარდა შემთხვევების რაოდენობა და ვფიქრობთ, რომ იმედოვნეთ, უფრო სწორად, ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს იყო მეექვსე ტალღის მაქსიმუმი და 26300 ინფიცირებული იქნება საქართველოში პანდემიის ისტორიის მთელი პერიოდის განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. აი, დაწყებული 2 თებერვლიდან ინფიცირებულთა რაოდენობა თანდათან მცირდება, არასწრაფად, მაგრამ ფაქტია, რომ მცირდება და იმედს ვიტოვებთ, რომ მეექვსე ტალღის ეხლა ჩამთავრების ეტაპზე ვართ, დაღმავალ მრუძე ვართ და სადღაც ალბათ თებერვლის ბოლოსთვის
მარტის დასაწყისისთვის შესაძლებელია უკვე ვივარაუდოთ რომ მეექვსე ტალღა საქართველოში დასრულდება. მაგრამ ერთი ნიუანსი მაინც გასათვალისწინებელია, რამდენიმე ქვეყანამ ესეთივე კლება აჩვენა და შემდეგ შემთხვევა ისე მოიმატა და რომის უკან იდგა კორონავირუსის ომიკრონის მუტაციის ახალი ქვევარიანტი, მეორე ქვევარიანტი. ესეც შესაძლებელია. თეორიულად დასაშვებია რომ თქვა მომდენო ერთი კვირის განმავლობაში შემთხვევების მატებაც აღინიშნოს. თუმცა უფრო მეტად იმედი გვაქვს და ეს ციფრებიც ახლა 2 თებერვლიდან უკვე თითქმის 2 კვირა არის გასული, მიუთითებენ რომ ალბათ უფრო ქვეყანა არის დაღმავალ მრუძე და იმედს ვიტოვებ თო თებერვლის ბოლოსთვის და მარტის პირველ ნახევარში უკვე შესაძლებელი იქნება მეექვსე ტალღის დასრულებაზე საუბარი. კი ბატონო, ბატონებანე, საკმაოდ მაინც მაღალი ციფრებია დღესაც 15000 გადაცდა და რომ გითხოთ, აი რა მდგომარეობა არის ჯანდაცვის სექტორში, როგორ უმკლავდება სამედიცინო დაწესებულებები, კონკრეტულად დაწესებულებები COVID პაციენტის გაზრდინა, კაც, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, მაინც მაღალია ეს ციფრები უკვე ბოლო პერიოდიდან. დიახ, ეს ციფრები მაღალია, ნუკა, მაგრამ წინა დღეებში კიდე უფრო მეტი იყო და როცა ეს ედგა საკითხი აბსოლუტურად სწორად, როგორ უმკლავდება ჯანდაცვის სისტემა. ამ კითხვაზე პასუხი და შეფასების კრიტერიუმი განსხვავებულია ახლა და სრულიად განსხვავებული ჰქონდა აგვისტოში. აგვისტო, სექტემბერი, როდესაც ქვეყანაში იყო მართლაც იმ დროისათვის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ინფიცირებულთა რაოდენობის და ერთი ციფრი მინდა შეგახსენოთ, 20 აგვისტოს საქართველოში იყო დარჩენილი 8500 საწოლიდან 450 საწოლი. ყველა დანარჩენი იყო დაკავებული პაციენტებით. ეს იყო დელტა ვარიანტით გამოწეული ინფიცირების მეოთხე ტალღა, რომელიც მიმდინარეობს გაცილებით უფრო მძიმედ და 450 საწოლის ფონზე ქვეყანა მიიღო მაშინ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება საველე ჰოსპიტალების გახსნასთან დაკავშირებით. იმდენად კრიტიკული იყო მდგომარეობა. ეხლა მდგომარეობას თუ განვიხილავ, ეხლა შემთხვევების რაოდენობა 3ჯერ მეტია, ვიდრე ჰქონდა აგვისტოში. და ქვეყანაში ყოველდღურად მატულობს თავისუფალი საწოლების რაოდენობა. 3 დღის წინ 1900 საწოლი იყო თავისუფალი, ახლა 2100 საწოლია თავისუფალი. ეს იმას ნიშნავს, რომ მიუხედავად კატასტროფული ზრდისა შემთხვევების რაოდენობის, ეს დატვირთვა არ აისახება ჰოსპიტალურ სექტორზე. ძირითადად ეს დატვირთვა მოდის ამბულატორიულ სექტორზე. აგვისტოში სრულიად განსხვავებული მდგომარეობა იყო. ძირითადი წნეხი მოდიოდა სწორედ ჰოსპიტალურ სექტორზე, მაშინ იყო სწორედ 86 გარდაცვალებული საქართველოს ისტორიაში ყველაზე მაღალი შემთხვევა, იმიტომ რომ დელტა გამოირჩეოდა სწორედ ამ თავისებურებით. ეხლა ძირითადი დადვირთვა ეს არის პირველადი ჯანდაცვის რგოლი და პაციენტების აბსოლუტური უმრავლესობა საჭიროებს ბინაზე მეთვალყურეობას, ბინაზე კონსულტაციას, მოვლას, მკურნალობას. ამიტომ რა თქმა უნდა, ეხლა ყველაზე მეტი მოსახლეობიდანაც პრობლემები არის სწორედ ბინაზე გამოძახებასთან დაკავშირებით, სატელეფონო კონსულტაციასთან დაკავშირებით. ძალიან დიდია პაციენტების რაოდენობა, შესაბამისად ხარვეზებია, გასაგებია. საქართველოს არ ყავს იმ რაოდენობით პირველადი ჯანდაცვის რგოლის ექიმი, რომ ყველა ამ პაციენტს 170000 ინფიცირებული ერთდროულად პაციენტ ქვეყანაში, ძალიან დიდი ციფრი. ამიტომ ჯერჯერობით საბედნიეროდ ჰოსპიტალური სექტორი ამ დატვირთვას უძლებს და ამ ხრივ პრობლემები იმედია მითუმეტეს ინფიცირების კლების ფონზე არ შეიქმნება და ყველაზე მნიშვნელოვანია რომ მოსახლეობა ძალიან კარგად და გაგებით მოეკიდოს მართლაც აი ამ ოჯახის ექიმებისა და პირველად ჯანდაცვის ექიმების ძალიან დიდ დატვირთვას. ნუ ექნებათ ისეთი შტაბეშტილება რომ ვიღაცა ყურადღებას არ აქცევს. სამწუხაროდ ვერ ხერხდება დროულად ამ კონსულტაციის გაწევა ყოველთვის. კი ბატონო, აი თქვენ აღნიშნეთ რომ ეს პირველი რგოლი საკმაოდ დატვირთულია და ჩვენ ყოველდღე ვაწყდებით ამ პრობლემას. აი ოჯახის ექიმებთან კომუნიკაცია არის ძალიან რთული. და რეკომენდაციებს მისცემდით იმ პაციენტებს, ვინც აი ბინაზე მკურნალობენ, დრო აი ეს რგოლი იქნება შემსუბუქდეს და ცოტა გათავისუფლდეს. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ სწორედ ეს არის, რამდენად პაციენტის დაავადების ნიშნები არის აუცილებლად ექიმის კონსულტაციის შეფასებისა და ჩარევის საჭიროების მიმანიშნებელი. თუ ბავშვებზე გავაკეთებთ აქცენტს, ეხლა ძირითადი პრობლემა ომიკრონის ფონზე ეს არის მაღალი ტემპერატურა. დელტა ვარიანტის ფონზე ძირითადი პრობლემა იყო ფილტვის დაზიანება და სუნთქვის უკმარისობა. ეხლა ომიკრონმა ეს პროცესი აიტანა ზემოსასუნთ გზებში, ამიტომ ძირითადი მშობლების გულისტკივილი და სანერვიულო ხდება მაღალი ტემპერატურა. ამიტომ ფიქრობენ, რომ ეს არის საავადმყოფოში გადაყვანის ექიმთან კონსულტაციის და აუცილებლად
შეფასების საფუძველი, მაგრამ ერთი რამ მინდა გავახსენო ყველას, რომ 2 წლით ადრე მანამ სანამ პანდემია დაიწყებოდა საქართველოსში ეს პერიოდი იანვარი-თებერვალი იყო ჩვეულებრივი მიღებული ჩვენთვის კარგად ცნობილი პიკი რესპირაციული ვირუსული ინფექციების შემთხვევების მატების. გრიპის ყველაზე მეტად. გრიპის დროსაც ტემპერატურის მატება წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მთავარ ნიშანს. ზუსტად ისე უნდა მოიქცეთ ახლა ტემპერატურის მართვისა და ბავშვის ბინაზე მეთვალყურეობის დროს, როგორც მიქცეოდით გრიპის შემთხვევაში. ამიტომ არ უნდა გახდეს გასაგებია რომ კორონავირუსია, მაგრამ მართვაში არანაირი განსხვავებული ცვლილებები არავის არ შეუტანია. ამიტომ თუ თქვენ ყავთ ბავშვის სახლში ბინაზე, რომელსაც იცით რომ კორონავირუსია, ან ეჭვგავთ კორონავირუსია და ტემპერატურა მაღალია, სავსების შესაძლებელია ამ ბავშვის ბინაზე მართვა ეფექტურად და ზუსტად იმ მედიკამენტების გამოყენებით, რასაც კლინიკაში გამოიყენებენ. ამიტომ ჩვენ ესე შემთხვევაში მშობლებს ურჩევთ ნუ ინერვიულებთ, ზედმეტად ნუ ჩათვლით, რომ რახან მაღალია ტემპერატურა, გინდა 39 იყოს, დაუყოვნებლივ საავადმყოფოში წავყვანა არის აუცილებელი. ჩვენ გვაქვს 2-3 დღიანი პერიოდი ბინაზე დაყოვნების, შესაძლებელი 2-3 დღე ბავში იყოს ბინაზე, თუ ტემპერატურა ემორჩილება სიცხის დამწევ საშუალებებს, ანუ მისცემთ დამწევს და ჩამოდის ქვემოთ, არანორმალიზდება, არამედ ქვემოთ ჩამოდის. ტემპერატურის დამწევის მიცემის თავი ამოცანა არ მისცეს შესაძლებლობა ტემპერატურას კიდევ მოიმატოს. ამიტომ ძალიან ბევრი შობერი როცა ამბობს, რომ აი არ არის უშედეგოა წამალი, უშედეგოში გულისხმობენ 36.9-მდე არ ჩამოვიდა ტემპერატურა. ნუ გეკნებათ ამისი მოლოდინი, მთავარია ტემპერატურა შემცირდეს, მთავარია ტემპერატურის შემცირების პერიოდი მინიმუმ 6 საათი გაგრძელდეს, 4-6 საათი, დამატებითი სითხის მიცემა, ნებისმიერი სითხე იქნება ჩაი, წვენი, კომპოტი, რაც თქვენი ბავში მოინდომებს. ძალიან მნიშვნელოვანია ოთახის განიერება, ძალიან მნიშვნელოვანია არა თბილი, არამედ ნორმალური, კომფორტული ტემპერატურის შექმნა. ძალიან ხშირად ფიქრობენ, თუ ბავში გაციებულია და ვირუსია, რაც უფრო მეტია ოთახის ტემპერატურა, მით უფრო უკეთესია. არა, პირიქით, ეცალეთ, რომ ტემპერატურა იყოს კომფორტის ზონაში 22-24 გრადუსი, ხშირად გაანიავეთ თქვენი ბავშვის საძინებელი და ჩვეულებრივი საცხოვრებელი გარემო და ექიმთან მიმართვიანობა და ექიმთან კონსულტაცია აქვს და ჩათვალე თუ ან რომელიმე სხვა ნიშანი გამოვლინდა სერიოზული, ან დაავადება გახანგრძლივდა მაღალი ტემპერატურის მიმდინარეობას გულისხმობს 3 დღეზე მეტი. ამიტომ ჩვენ შესაძლებლობა ამ პაციენტების ბინაზე მართვის უფრო მეტი გვაქვს ვიდრე ჩვენ ფიქრობთ. კი ბატონო, ასე ბატონო ივანე, ანუ გავრცელებული ხა არის მოსაზრება, რომ ომიკრონი სუბუქი სიმპტომებით ხასიათდება და ჩვეულებრივად მიმდინარეობს. გარდა ამის ასევე ომიკრონის აღმოცენებასთან ერთად საზოგადოებაში გაჩნდა მოსაზრება, რომ აი COVID-19-ის ერთ-ერთი ბოლო შტამი არის და პანდემია დასრულდება უახლოეს პერიოდში. ეს ხშირად ისმის ხოლმე. ამას თან დაერთო მწვანე პასპორტის გაუქმება და ასევე ის დაბალი ვაქცინაციის მაჩვენებელი. როგორ ფიქრობთ, რა შედეგს გამოიწვევს ეს? თქვენ როგორ შეაფასებთ? სამი საკითხია თქვენ კითხვაში დასმული, არის თუ არა ომიკრონი რეალურად უფრო მსუბუქი და შეიძლება თუ არა განვიხილოთ ომიკრონი როგორც პანდემიის დასასრული და მწვანე პასპორტები და ვაქცინაციის საკითხი. პირველზე მოკლედ ვიტყვით, ახ ომიკრონი ნამდვილად განაპირობებს უფრო მსუბუქ მიმდინარეობას, ვიდრე აქამდე არსებული ნებისმიერი მუტაცია. დელტა და ალფა ეს საქართველოში ცნობილი მუტაციებია, ეგრეთ წოდებული ბრიტანული და ინდური, რომლებმაც გამოიწვიეს პანდემიის მესამე, მეოთხე და მეხუთე ტალღა, გაცილებით უფრო მძიმე იყვნენ მიმდინარეობის ვიდრე ომიკრონი. თუმცა ომიკრონი რისკის ჯგუფებისთვის არის საშიში. ეს არის პირველ რიგში 65-ით გადაცილებული მოსახლეობა, მეორე რიგში ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები და მესამე რიგში არავაქცინირებული ადამიანები. მათთვის ომიკრონმა შეიძლება გამოიწვიოს დაავადების მძიმე მიმდინარეობა, ქრონიკული პროცესების გააქტიურება, შესაბამისად საავადმყოფოში მოხვედრის აუცილებლობა და გარდაცვალების მაჩვენებელიც. არავინ არ ამბობს და არავინ არ უნდა გაიგოს ისე, რომ თუ ომიკრონი დაგემართა, თქვენ არავითარ შემთხვევაში არ მოხვდებით საავადმყოფოში და არ დამძიმდება მდგომარეობა. არა, სამწუხაროდ ესე შემთხვევა გაცილებით ნაკლები ვიდრე დელტას დროს, მაგრამ ომიკრონი არ გახლავთ უცხინარი და მსუბუქი ვირუსი და მან შეიძლება სერიოზული გართულებები გამოიწვიოს. რაც შეეხება ომიკრონმა შეიძლება თუ არა პანდემია დაასრულოს, არის ესეთი მოსაზრება, ვინაიდან ომიკრონი არის სწრაფად გავრცელებადი, მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს ექნება ეგრეთ წოდებული ბუნებრივი იმუნიტეტი, რაც ხელშეგვიწყობს პოპულაციური იმუნიტეტის მიღწევაში და ფიქრობენ ასევე, რომ შესაძლებელი ომიკრონი იყოს ბოლო მუტაცია, მძიმე მუტაცია, ჯანმრთელობის კლასიფიკაციით შეშფოთების მუტაციას ვეძახით და ამიტომ გარკვეული მოსაზრებები
როგორც საქართველოსში ისე საზღვრებს გარეთ არსებობს, რამდენად სწორია რთული სათქმელია, მაგრამ შესაძლებელია ეს ვერსიაც განიხილება და ესეც შესაძლო ვარიანტია. და შეხედავთ წანე პასპორტებთან დაკავშირებულ კითხვას, წანე პასპორტს ორი დანიშნულება ქონდა, მისი მფლობელისთვის უსაფრთხო გარემო შექმნა, ვინაიდან ის ადამიანი ხდებოდა იმ გარემოში, სადაც მის გარშემო ყველა წანე პასპორტის მფლობელი იყო და ინფიცირების რისკი ქონდა მინიმალური და ის ხო გარკვეულწილად ხელი შემწყობი ვაქცინაციის პროცესის მიმდინარეობისთვის. ომიკრონმა გარკვეულწილად შეცვალა ის მიდგომები, რომლებიც თავიდან იყო ჩადებული მწვანე პასპორტში, ასე რომ იმ სახით და იმ ფორმულირებებით, რაც ჩაიდო ნოემბერში მწვანე პასპორტში, უკვე ომიკრონის ფონზე ეს არა სწორი, არა რეალური იყო და უცნა საჭიროებდა გადახედვას, ანუ იმ ფორმით, რაც ქვეყანაში არსებობდა, რა თქმა უნდა, უკვე არა ეფექტური იყო, მაგრამ სრული გაუქმებასთან დაკავშირებით მოსაზრებები ეხლაც სხვადასხვა ბევრი ქვეყანა სწორედ აუქმებს ყველა შეზღუდვებს, ყველა ლიმიტირებას აქტიურობებისაც, წვანე პასპორტებთან დაკავშირებითაც ესეთ ტაქტიკა შეიძლება იყოს არჩეული, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ამ ქვეყნებს ამის უფლება აქვთ, ვინაიდან მათი მოსახლეობის 80% არის ვაქცინირებული. ჩვენ მოსახლეობის 40% იყოს ვაქცინირებული, ასე რომ რისკები საქართველოში ძალიან დიდია. ჩვენ ქვეყანაში არ დაგვრჩა ვაქცინაციის შემწყობი, ხელშემწყობი რაიმე ღონისძიება, რომელსაც სახელმწიფო განიხილავს, როგორც ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილს პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამიტომ ვაქცინაციის მაჩვენებელი სამწუხაროდ ძალიან დაბალია და აი ამ ტემპით გაგრძელების შემთხვევაში ძალიან გაუძნელდება ქვეყანას მოსახლეობის თუნდაც იმ 70% ვაქცინაცია, რაც არის განსაზღვრული ზაფხულისთვის. კი ბატონო, გასაგებია. გარდა ამისა, ბატონო ივანე, აი რეგულაციების დაცვასთან ერთად რომ შევახცენოთ მოსახლეობას, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ყველაფერთან ერთად კიდევ რეგულაციების არსებობა, თუნდაც პირბადის დარება ან დისტანცია, ან თუნდაც ეს ხალხდავალი შეკრებების ამასთან ეს სამი რეგულაცია, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, არავის არ გაუქმებია და განსაკუთრებით ომიკრონის ფონზე ეს რეგულაციები არის მათი დაცვარი ძალიან მნიშვნელოვანი. ბოლოდან დავიწყებ, ხალხდავალი შეკრებებზე აღნიშნე, რომ ომიკრონი ძალიან სწრაფად ვრცელდება და შესაძლებელია დახურულ სივრცეში უნიღბოდ ყოფნა ძალიან ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში, 1 და 2 წუთი პირისპირი კონტაქტის ფონზე აღმოჩნდეს საკმარისი ინფიცირებისთვის. ჩინური ვარიანტის დროს შეიძლება ამბობდით, რომ 15 წუთიანი კონტაქტი უნდა იყოს ინფიცირებულსა და ჯანმრთელ შორის, რომ ჯანმრთელი დაინფიცირდეს. 15 წუთი. აქ ეს კონტაქტი დავიდა 1 წუთამდე. თუ თქვენ ახლო მანძილზე ხართ, ახლო დისტანციაზე ხართ, 1 წუთიანი კონტაქტი, თქვენ უკვე ინფიცირებული ხართ. ამიტომ ცელდება ომიკრონი ესე სწრაფად. დისტანცირების მნიშვნელობა ისე და ისე რჩება და განსაკუთრებით ვიმეორებ დახურულ სივრცეში. აი, რაც შეეხება პირბადებს, აქ ცოტათი შეიცვალა ჩვენი რეკომენდაცია, უფრო სწორი, უფრო კარგი და უფრო ეფექტური იქნება, თუ ჩვენ ქირურგიულ პირბადებს ჩავანაცვლებთ ეგრეთ წოდებული რესპირატორით. რესპირატორი სხვადასხვა სახელია, FFP2, N95, KN95, ეს განსხვავდება ქირურგიული პირბადისაგან, მაგრამ მისი დამცველობითი უნარი ომიკრონის წინამდე გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე ქირურგიული პირბადესი. ამიტომ თუ ჯერ კიდევ მოახერხე და თავი დავიცავით ინფიცირებისაგან, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომდენო მინიმუმ 2-3 კვირის განმავლობაში, სადაც ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, იმედი გვაქვს, რომ 2-3 კვირაში ინფიცირების მაჩვენებელი მკვეთრად შემცირდება. ამიტომ ეს 2-3 კვირა ქვეყნისთვის არის ძალიან კრიტიკული და გადამწყვეტი. ნიღბის დარება, გამოვიყენოთ ეს რესპირატორი, გამოვიყენოთ სპეციალური ნიღაბი. ეცადეთ, რომ დახურულ სივრცეში, განსაკუთრებით კვების დროს, საკვების მიღების დროს ნუ მოხდებით ხალხრავალ შეკრებებზე და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ეცადოთ დისტანციის დაცვა. თუ ამ სამივეს გავითვალისწინებთ, ინფიცირების რისკი რა თქმა უნდა არის ომიკრონის ფონზე, მაგრამ იქნება მინიმალური დაყვანი. გასაგებია. ბატონო ივანე, მადლობა რჩევებისთვის და რეკომენდაციების. ეთერის ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ ვიცით, რომ ვაქცინაცია პანდემიასთან ბრძოლაში მთავარი იარაღი არის, კლავეს რჩება და ჯერ ახალი არაფერი თქვათ გამოგონილა. თქვენ ისაუბრეთ ვაქცინაციის მნიშვნელობაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვაქცინაცია და ბუსტერ დოზასთან დაკავშირებითაც, რომ თქვათ რა მნიშვნელობა აქვს ბუსტერ დოზას, თუნდაც ომიკრონის შემთხვევაში და ზოგადად კორონავირუსთან მიმართებაში. ორად გავყოფ ამ საკითხს: ვაქცინაცია, ჩვეულებრივი სტანდარტული ორი დოზი და ბუსტერ დოზა. ორად გავყოფებით, საქართველოს 1,250,000 ადამიანია ორი დოზით ვაქცინირებული და სულ 200,000 ყავს ბუსტერ დოზით ვაქცინირებული, ძალიან ცოტა. ამ 200,000 ადამიანისთვის ომიკრონი წარმოადგენს უკვე ნაკლებად საშიშს ყველა თვალსაზრისით, გავრცელების, საავადმყოფოში მოხვედრის,
ძიმე შემთხვევების და გარდაცვალების, ან ძიმე შემთხვევების და გარდაცვალების რისკი ამ ადამიანებში არის 0.1%, ვისაც ბუსტერ დოზა აქვს გაკეთებული. ვისაც ვაქცინაცია ორი დოზა აქვს გაკეთებული, ვაქცინის ორი დოზა ვერ გვიცავს ინფიცირებისაგან. აი ფაიზერი ყველაზე უფრო კარგად და აქტიურად გამოყენებადი ვაქცინა, მისი დამცველობითი მაჩვენებელი 95%-დან 95%-მდე შემცირებული. ინფიცირებისაგან ვერ გვიცავს, მაგრამ მისი დამცველობითი უნარი ძიმე შემთხვევების, გართულებების, საავადმყოფოში მოხვედრისა და ჰოსპიტალიზაციისა და გარდაცვალებისაგან არის ძალიან მაღალი, 70-75%. ამიტომ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ვაქცინაცია ვერ გვიცავს, ომიკრონის შემთხვევაში უნდა გავაგრძელოთ, რას გულისხმობთ, ვერ გვიცავს ინფიცირებისაგან, მაგრამ მაღალი ეფექტურობით ხასიათდება ძიმე შემთხვევებისაგან, გართულებებისაგან და გარდაცვალებისაგან თავის დაცვის თვალსაზრისით. პანდემიის მდიდარობისას ჩვენი მთავარი იდეა, რატომ უნდა გავიკეთოთ ვაქცინა, უხეშად რომ ვთქვათ, რომ არ მოკვდეთ. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა, არ მოხვდეთ საავადმყოფოში, არ დამძინეს მდგომარეობა და არ გარდაიცვალოს პაციენტი. აი ამისათვის კორონავირუსის საწინააღმდეგო ორი ვაქცინა ისევ რჩება მაღალ ეფექტურად, მაგრამ ბუსტერი ამ ეფექტურობას, როგორც ზოგიერთ კვლევაშია ნახსენები, 25-ჯერ ზრდის. ამიტომ ვისაც აქვს გაკეთებული მილიონი ადამიანი საქართველოში, რომელსაც ორი დოზა აქვს გაკეთებული და ბუსტერი არა, აი მილიონი ადამიანისთვის ახლა ბუსტერ დოზა, ერთი დამატებითი დოზა არის პრაქტიკულად იდეალური და ყველაზე მაღალ ეფექტური გამოსავალი აი ამ მართლაც კრიტიკული მდგომარეობით. გასაგებია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის, რომ ჩვენს მენელს მიაწოდეთ. მადლობა ბატონო ივანე, დაგემშვიდობთ. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. მე კიდევ ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობდით ომიკრონის მიმდინარეობაზე, სამედიცინო სექტორის მსაუბაზე, ინფიცირებულთა საგანგაშო გაზრდილ რიცხვებზე და კვლავ იმაზე, როგორ შეგვიძლია დავიცვათ თავი ვირუსისგან. ჩვენი სტუმარი კი გახდა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელი ივანე ჩხაიძე. დაგემშვიდობებით და მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ახალი თემით. აქვე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემა მომზადებულია საქართველოს ღია საზოგადოებასთან ფონდისა და საქართველოს სტრატეგიის და განვითარების ცენტრის მხარდაჭერით. პროექტის ინფორმირებული არჩევანი პანდემიის წინააღმდეგ ფარგლებში. ავტორისა და ავტორების მიერ საინფორმაციო მასალაში გამოთქმული მოსაზრება შესაძლოა არ გამოხატავდეს ფონდისა და ცენტრის პოზიციას. დაგემშვიდობებით, ნახვით.